კიდევ ერთხელ მოგესალმებით და როგორც შეგვირდით, ულამაზეს უშვენიერეს ქალბატონთან ერთად დაგიბრუნდით, რომელიც გახლავთ რუსული რომანსების უბადლო შემსრულებელი და პროფესიით კი ფსიქიატრი, ქალბატონი თამუნა ბზვანელი. მოგესალმებით თამუნა, ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მადლობთ, რომ ჩვენთან ერთად ხარ. როდის იყო მამას დაბადების დღე და მოდი მამა გავიხსენოთ. მამას დაბადების დღე იყო 3 აგვისტოს და გახდა 90 წლის. და გახსოვს, ну, ყველაფერი გახსოვს, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ ქონდათ არაჩვეულებრივი ურთიერთობა და შენ ფაქტიურად კულისებში გაზრდილ ბავშვად ითვლები. მიუხედავად იმისა, რომ мама ჩემს ჩემ არასოდეს არ ჩამხუტებია და არ ჩაუკოცნივა ესე. აი, ესეთი დამოკიდებულება, როგორც გურამს და მე მქონდა, ძალიან იშვიათია. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩემი დაბადება. მოდი პარალელურად ფოტო მე მასალაც გავუშვათ, თუ შეიძლება. ჩემი დაბადება მოხდა ესე, რომ мама ჩემი და კვარტეტი იყვნენ მოსკოვის საერთაშორისო ახალგაზრდულ ფესტივალზე წასულები და იქ გამოაცხადეს, რომ გურამა ბზვანელი რაძილას დოჩკაო. ამასთან დაკავშირებით, ну, ისეთი სიხარული იყო, მაშინ 7 კაცაც იქ იყო და ყველანი ერთმანეთს ჩაეხუტენ, ატყდა ერთი ყიჟინა, მე. იმიტომ იყო მე ხელის გულზე რომ გატარებდნენ ყველა. მე ყველა ხელის გულზე მატარებდა მანანა. ყველა. აი ვინც мама ჩემისგან მე ვიყავი პირველი შვილი მაგათ სამეგობროში. და ეტყობა მე პატარაობიდან გძნობდი იმას, თუ რამხელა სითფო მოდიოდა ამ კაცისგან. ნიჭზე რომ არაფერი ვთქვათ. ნიჭზე მთელი საქართველო იძახის თუ არა ხელი სითფო მოდიოდა ამ ადამიანისგან. ჩვენ მე არ მახსოვს შემთხვევა, რომ ჩვენთან ყოფილიყვნენ мама ჩემის მეგობრები და აი პატარაობიდან და მე იქ აუცილებლად კამ შევიტანდი, ჩამოვშდებოდი და ჩემთვის ეთქვა мамаჩემს, რომ იცი რა თამუნა, გადი ითამაშე. არა, მოწონდა ის, რომ მე ვიჯექი იქ, უსმენდი ამ საუკეთესო ხალხს, რომლებიც მაშინ ძალიან ცნობილი კაცები იყვნენ და გარდა მაგისა, აი ისეთი თვისებების მატარებლები იყვნენ, რომ ეხლა რა მაინტერესებს, პოლიტიკაზე საუბრობდნენ? არასოდეს. არასოდეს. აი რა იყო საუბარი. არასოდეს არ საუბრობდი პოლიტიკაზე, მე გითხრათ. ეხა ერთსაც გეტყვით, რომ мама ჩემის მეგობარი, ძალიან ახლო მეგობარი და კლასელი იყო სულიკო ხაბეიშვილი. აჰა. ძალიან ახლო, რომელიც არაჩვეულებს ლექსებს წერდა, არაჩვეულებს და мама ჩემის ერთი სიმღერა, გარეთ ჩემი ამინდია, ეს არის სულიკო ხაბეიშვილის ციხიდან გამოუგზავნა ტექსტი. აი დაჭერილი რო იყო მაშინ და გურამს მიუტანეთო და უთხარითო რომ იქნებაო რა აი ამაზე დაწერა სიმღერა. აი სულიკო ხაბეიშვილი мама ჩემის მეგობარი იყო, გურამ ენუქიძე. აი ესენი არასოდეს პოლიტიკაზე მე არ გამიგია რომ მაგათ ესაუბროთ. არასოდეს. და რაღაცა განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ ვყავდი. რატომღაც აი ყველგან მივყავდი პატარაობიდან, სადაც კი კარგი ხალხი იკრიბებოდა და სადაც ნიჭიერების ზეიმი იყო. ანუ სადაც იუმორი იყო, სადაც კარგად მღეროდნენ. მოდი ახლა მოусმინოთ, როგორ მღეროდა თვითონ. მოусმინოთ, მაგრამ ის ჩანაწერი, რომელიც თქვენ აგაქვთ, ეს უკვე ხო, კარგახნის ახალია ფაქტიურად. ხო, ნუ ახალი როგორც ახალი არ არის. ახალი არ არის, მაგრამ ნუ შემდგომი პერიოდია. 50 წლის წინანდელი ჩანაწერი. 50 წლის წინანდელი ჩანაწერია. ეს არის ძალიან ცნობილი სიმღერა, გურამისი შენი თვალების დაღლილი ეშხი, რომელსაც შოთა ხარაბაძესთან ერთად ასრულებს. ჩავწოთ. შენი თვალების დაღლილი ეშხი. თან გამყვაროდოთ გურჯილიო, მე მხოლოდ ბავში მივარ და შენში და აღარ მინდა ქალად გიხიო. მომდივარ მონდეს ყველაი სატივე და ანთებული ზეცა მოვლები ული ბათინე და დაბადია კივილი თუ
problema sorebi zava da recebi milor ha tabri leksi da kibi ta rana simpola duivi სამეწრიდან დაყავდი ყველგან სადაც დადიოდა. ყველგან დავყავდი. აი რა ძალიან ბევრი მოგცა, მაგრამ მაინც განსაკუთრებით რას უსოხას რა მოგცა. ალბათ ურთიერთობა. მანანა რა მომცა ამან ყველაფერმა და ალბათ რაღაცა ჩემშიც იყო ეს იუმორის გზობა, მაგრამ ამათგან ძალიან ბევრი რამე ვიცავდა. გაღვივდა. გაღვივდა. გარდა მაგისა, გემოვნება ჩამომიყალიბდა. თავისთავად ამ რა. გემოვნება ჩამომიყალიბდა, მივხვდი რა არის კარგი სიმღერა, მივხვდი რა არის საშუალო და მივხვდი რა არ უნდა იმღერო. კი ბატონო, და რას არ უნდა მოусმინო. და რას არ უნდა მოусმინო. და ერთ ისტორიას მოგიყვებით, როგორც იცით ალბათ, ირმა სოხაძე ძალიან პატარა ავიდა სცენაზე. კი, როგორ. და მე, ნუ, რო უყურებდი ამას, როგორც ჩვენ სადღაც როგორც ბავშვი, იმიტომ რომ მეც ვღეროდი, მინდოდა მეც, მაგრამ ნუ მამაჩემი არიზავდა მაგას არასოდეს. ნუ, აი ესე თვლიდა. რომ სახში უნდა მემღერა მის მეგობრებთან. და რეროს კონცერტებზე რომ მივყავდით, აი ესე რაღაც წინარი რგებში ვიჯექი ხოლმე და ჩუმა დავიპარებოდი ხოლმე კულისებში და იქ ჩამოვждებოდი და სოხაძეს მოეყვანდე ხოლმე ოქროს ტახტით გამოვიდო და მღეროდა და კოციკა პევზნერი რომ გადიოდა სადირიჟოროდ გრძნობდა რომ მე მოწყენილი ვიყავი ამიტომ რომ მეც რა ტომა რომ მღერი ვარ და მოვიდოდი და ცხვირზე ესე მიჩქმიტავდა და მეუნებოდა ზაზე კოციკ წიბა ოჩინდობით მეუნებოდა და მე ესე ხოლმე სულემას უყვები ახლა სოხაძეს რომ აი რა დღეში ვიყავ წარმოგიდგენია. ხო, ნუ ყველამ ვიცით რომ თამუნა და ირმა მეგობრები არიან. ხო და აი ესეთი ურთიერთობები თვითონ პევზნერთანაც ხალხო წარმოიდგინეთ, ნუ ახლა ესეთ ხალხთან მქონდა ურთიერთობები. დიდი მაესტრო. პეტრიაში ჩვენ ცხოვრობდით წილკანის ქუჩაზე, ეხლანდელ ღამბაშიძეზე, სადაც მე დავიბადე და იქვე პეტრიაშიძე ცხოვრობდნენ კახიძეები. ბატონი ჯანსუღი, ბატონი თენგიზი, ნუ შვიდკაცა წარმოგიგენიათ, მაშინდელი შვიდკაცა იყრიბებოდა მაგათთან და გარდა მაგისა იქაც ძალიან ისეთი ხალხი. იქ ავყავდი ხოლმე და ვიჯიკი კეთინოსთან და დათოსთან ერთად და უსმენდი ამ ზეიმს, ამ ზეიმს. ასე რომ მე ბავშვობიდან მაგ ურთიერთობები საუკეთესო ხალხთან, ჩემი პირადი და იმადგანაც იმ ხელას სიყვარულს გძნობდი სამწუხაროდ აღარ არიან ერთი ორი დარჩა უკვე. იმ ხელას სიყვარულს გძნობდი რომ ნუ ეს გურამის დამსახურება იყო როგორ არა ძალიან დიდი. ეხლა რაც შეეხება ჩემი და გურამის ურთიერთობებს, ეს რაღაცა საოცარი იყო, იმიტომ რომ ერთადერთი რაც ამიგძალა ეს სცენაზე სიმღერა. რა უცნაურია, რატო უნდა იგძალა? არა და გადასარევად გამოგდის, ხო? ეს იყო სცენაზე სიმღერა და პირდაპირ მეუნებოდა, არ უნდა მღეროდე ისე როგორც ნანი,
ან დაანებე თავი. აი ხა მოусმინოთ ნანი როგორ ღერო და აი ეს როგორ ღერო და ჩემ ხე პატარა ახალგაზრდა ნანი. სულ ახალგაზრდა კი არა, ქაუტონი ნანი ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარს და ეხლა ფანტასტიკურ ფორმაშია. პირველი სიმღერა გურამა, პირველი სიმღერა თავისი პირველი სიმღერა ჩავაქრეს ანთელი ნანი და გურამი მეზობლები იყვნენ და დაუწერა ნანი. მეგობრობდნენ, ხო? ხო და მოდით ახლა მოусმინოთ უმშვენიერეს, უსაყვარლეს და ლეგენდა ქალბატონ ნანი ბრეგვაძეს. ჩავაგრეს ანთელი ოთახში ბნელოდა და გული და გული გელო და გელო ესანთელი დაიწირა მოხდა და მოხება ირზა გულუშკნეს აღმოხდა ბოლი შოხურადო სტირო დილიციცი ეგმ ხოლო ჩვენ გვესმი ეგმ ხოლო ჩვენ ვიცი ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო პირველი სიმღერა, რომელიც 16 წლის ასაკში გურამ ზვანელმა ქალბატონ ნანის დაუწერა. მაშინ ნანი იყო 14 წლის და უკვე ლეგენდა იყო, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ლეგენდარულმა პიროვნებამ დაუწერა მას პირველი სიმღერა. თამნა, თუ ჩარეულა ოდესმე პროფესიის არჩევაში? აი მანანა, ისიც რა იყო, მე ჩავაბარე ნიჭიერთა აწლეთში და სწავლობდი ნიჭიერთა აწლეთში, მაგრამ იმდენად გულახდილად რო გითხრათ, მეზარებოდა დაკვრა და მესადინეობა, მიუხედავად იმისა რომ გასტროლები არ მაყლდა, სიმფონიურ ორკესტრთან ერთად გამოსვლა, რომ დედაჩემი იყო პროფესიით ფსიქიატრი და მეცხრე კლასში გამოვაცხადე, რომ მე ვანებებ თავს და მინდა სამედიცინო ინსტიტუტში ჩავაბარო. და გურამა ზუსტად იცოდა მე როგორი შინაგანი სამყარო მქონდა, რა ბუნება მქონდა და მითხრა: თამუნაო, მოდი ნუ დაანებებ თავსო, ჩააბარე კონსერვატორიაში მუსიკაცოდნეობაზეო. ზუსტად ესე მითხრა გურამის სიტყვებს: ბლა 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 და ბევრი ლაპარაკი კი გიყვარსო. ხო და მუსიკაცოდნე გახდებიო და ილაპარაკებო და კარგ საზოგადოებაში იტრიალებო, მაგრამ არ დაუჯერე, რასაც დღემდე არ ვპატიობ ჩემთავს. არ ვპატიობ ჩემთავს, იმიტომ რომ გურამის ისო დამეჯერებინა. მე დღეს ვიქნებოდი მუსიკაცოდნე, მექნებოდა ჩემი საყვარელი საქმე. სამწუხაროდ ვიმუშავე ფსიქიატრიაში, მაგრამ ეს არ იყო ჩემი საქმე. ეს არ იყო ჩემი საქმე და უნდა დაუჯერო მამას. და საერთოდ მშობლებს უნდა დაუჯერო. ძალიან ბევრი რამე მახსენდება გურამთან დაკავშირებით. აი თუნდაც მის პოპულარობასთან დაკავშირებით, იგივე სამედიცინო ინსტიტუტში ბიოლოგიის გამოცდა, მაშინ იცით რა პერიოდი იყო, გელბახიანი დაიჭირეს, ღუდუშაური და არის, პოლიცია იდგა გამოცდებზე და შევედი ზეპირ გამოცდაზე ბიოლოგიაში და ბატონი არჩილასათიანი მართმევს საგამოცდოს და ჩაიხედა ბზვანელი გურამის ასული, ამომხედავს ბზვანელი გურა: მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ყველაფერი კარგად იცით. ترو გამოვედი გამოცდიდან, გარეთ მელოდებოდნენ მამაჩემის მეგობრები, მთელი შემადგენლობა. მოუყევი ეს ამბავი, რომ აი ესე არჩილასათიანი. და მერე რო უკვე ჩავაბარე ინსტიტუტში, ბატონი არჩილი არაჩვეულებრივი პიროვნება გვიკითხავდა ლექციებს, ისე და ერთხელ დერეფანში მხვდება და ჩუმად მეუბნება: ეს რა მიქენიო, ორი კვირა აღარ გამოფხიზლებულვარო მაგის მერეო, ისეთი დრო მატარებინესო მამაშენის მეგობრებმაო. იცით რა, ყველა სიკეთე მახსოვს, რაც როგორი ისეთი თფილი. აი იცით რა შეა საქმე მანანა, აი ყველგან იმ პერიოდში, ეხლა ნუ რა, წვანე შუქი მქონდა ანთებული.
ყველგან ეს იყო ეს იყო ადამიანი ვინც უყვარდა თბილისს აი ოვირს რო ეძახოდნენ გახსოვთ ვიზებით რო მიდიოდნენ საზღვარგარეთ იქაც კი რო მივდიოდი იქაც კი რო მივდიოდი გვარს რო ვაწერინებდი ურიგოდ მატარებდნენ ხა მე რა ვიცოდი ეს ოვირის უფროსი იცნობდა მამაჩებს პოპულარული იყო ძალიან პოპულარული იყო გურამი აი ქუჩაშიც კი რო გავდიოდით ბზვანსკის ეძახდნენ მოფერებით და ზოგი ბზვანსკი უძახოდა ზოგი ბატონო გურა აი ძალიან ეფერებოდა ხალხი ქუჩაში ეხა გამახსენდა ბზვანსკი და მისი მეგობრები ფილმი გადაღებულია ხო ეს გააკეთა ჩემმა ძმამ ლევან ბზვანელმა პირველმა საზოგადოებრივმა არხმა დაუკვეთა აი კიდევ ერთი რაღაცა ისეთ რაღაცა პერიოდის მერე რატომღაც ხდებოდა ის რომ ვერ ფასდებოდა ის ხალხი რომლებიც მაშინ პოპულარულები იყვნენ ეხა ძალიან მიჭირს ამ თემაზე ლაპარაკი მაგრამ ცოტა გვიან გაიხსნა გურამის ვარსკვლავი იმდენად გვიან რომ დავიწყე მზადება საღამოსთვის 21 ივნისს იყო დაგეგმილი შუაგზაში ხელში ჩამოკვდა და როგორც გამონაკლისი ხა ვარსკვლავებს გარდაცვლილებს არ უხსნიან არ უხსნიდნენ მაშინ ეს იყო 2015 წელში შუაგზაში მაგრამ მაინც ჩავატარეთ კონცერტი კარგი საღამო გამოვიდა ძალიან და ძალიან ბედნიერი იყო იმ თაობის ხალხი რომლებიც დარბაში იჯდა თამნა ორი არაჩვეულებრივი შვილი ყავს და შვილიშვილები და თუ აი ხა სპეციალურად მეთქი ვერ გეტყვი მაგრამ თუ იჭერ საკუთარ თავს იმაში რომ აი გურამის და შენი ურთიერთობა გადაგაქვს შენსა და შენს მონაგარზე იცი რა მანანა ეხა სხვა თაობა წამოვიდა ეხა სხვანაირი თაობა წამოვიდა მე ძალიან დიდი მცდელობები კონდა და მაქვს შვიდნი არიან. ღმერთმა გამრავლოთ. მაქვს რომ აი ესეთი მეგობრული ურთიერთობა კონდეს ჩემ შვილიშვილებთან. აქედან ნუ შეიძლება გამოვყო ერთადერთი. დათუნა? ერთადერთი რომელიც რომელიც არის მომავალი ვარსკვლავი ფეხბურთის. რომელიც სხვათა შორის მინდა გითხრა რომ მამაჩემი შემოქმედებას იცნობს. იცნობს თან ძალიან კარგად იცნობს. და მისი დამსახურება? თამუნასი. არა, მამამისის. რომელიც ამ ასმენინებს გურამის სიმღერას. მე მახსოვს ერთხელ დავუსვი შეკითხვა თათუნას. პატარა იყო მაშინ 1-2 წლის წინ. რო საბავშვო სიმღერებს თუ უსმენ მეთქი და ძალიან იწყინა. გურამის საბავშვო სიმღერა. გურამის საბავშვო სიმღერებს თუ უსმენ მეთქი ძალიან იწყინა და შემომხედა ის თავისი არაჩვეულებრივი გარეგნობით. რატომ საბავშვოს? აი ზუსტად ასე მკითხა. რატომ საბავშვოს? ძალიან მიყვარს. გურამის ჩავაქრე სანთელიო და წაიმღერა ესეთი იმითი. და აი უყვარს თან ჯაზი უყვარს. ბევრი ქონია საუბარი. იცი რა მანანა, სმენა თითქმის ყველას აქვს. ნუ გექნებათ აბა რა იცი. სმენა თითქმის ყველას აქვს, მაგრამ აი იცი რა, ნიჭი არ მოასვენებს ადამიანს და აუცილებლად. ხო და მეც ესეთი მიდგომა მაქვს უკვე, რომ თუ მოუნდა, გამოდინება ხდება და აუცილებლად იმღერებენ. ალბათ დაინტერესდებიან და იმღერებენ და ამღერდებიან. და თამუნას მიერ შესრულებული რუსული რომანსები როგორ ფასდებოდა მამიკოს მიერ? აი მე მახსოვს ჩარა ჯაფარიძის შემოქმედებით ის აღმოიყო არაჩვეულებრივი ქალბატონი და იქ შევასრულე ჩარას ორი რომანსი. ჩარას ორი რომანსი. აა მე ხო, კი, როგორ არის, მეც კარგად მახსოვს ის ამ და ძირითადად მამაჩემს უყურებდი რა დარბაზში. მე მე მახსოვს, მე შემდეგის აღამო მახსოვს არა მაგრამ დარბაზში ვაკვირდებოდი მამაჩემს რა რეაქცია ქონდა. და რა ქონდა? და რომ დამთავრდა საღამო და გამოვდიოდით გარეთ, გურამი მოვიდა და ზურგზე ხელი დამარხა.
შეგაქო? Კარგი იყო. Ანუ ძალიან კარგად იმღერე მამიკო. ესეთი რამე გამორიცხული. ხო, მაგრამ მაგრამ რა ხან ზურგზე ხელი დამატა. მსგავსი პიროვნებისგან ეგ უკვე ვერხრიშნა. კარგი იყო, ესე იგი შესანიშნავი შესრულება. ესე იგი შესანიშნავი შესრულება იყო. ხო. არა, ნუ მოწონდა. მოწონდა. ერთადერთი მთხოვდა სულ რომ ძალიან გთხოვო, აი აშუღლარო სიმღერებსო, ნუ რასოდეს ნუ იმღერებ თუ პატივცემო. ეს აშუღლარული ალბათ ხვდები რომელიც არის. მეც. აი ესეთი იყო ჩემი გურამი. და აი წიგნების კითხვასთან დაკავშირებით რამდენადაც მახსოვს, ასევე როლი აქვს ნათამაშები იმაში, რომ ეხა მაგალითად წიგს ხელიდან არ უშვებ უკვე, ხო და ასე იყო ბავშვობიდან, ხო? ისი რა იყო მანანა? ალბათ თვითონ ეჭირა სულ და აქედან გამომდინარე. თვითონ ეჭირა, მაგრამ ძირითადად გურამს უნდა უმადლოდე იმას, რომ ვერანაირ მუს ლიტერატურაში იმას ვერ ისწავლი, რასაც გურამი მიკეთებდა. ანუ ცოცხალი ენციკლოპედია. გადმომიღებდა სხვადასხვა კომპოზიტორების ბიოგრაფიას და მეუბნებოდა ამას წაიკითხა. დანარჩენ ლიტერატურის კითხვაში უფრო დედაჩემი აქტიურობდა, მაგრამ მე შემეყარა გურამმა რახმანინოვი, მე შემეყარა გურამმა ბეთჰოვენი, მე შემეყარა ბრამსი, მე შემეყარა შოსტაკოვიჩი. Ну, რომელი ერთი გითხრათ? აი, ყველას დამიდებდა ესე და მეტყოდა: "ძალიან გთხოვ, წაიკითხე და ჩემი და გურამის გემოვნება იმაში ემთხვეოდა, რომ გურამსაც ძალიან უყვარდა რახმანინოვი. ძალიან, რომ ეს ძალიან მიყვარს." რამდენად მესაიდუმლო იყო? რა იყო? მესაიდუმლო გულის საიდუმლო. მე მაგალითად ყველა საიდუმლოს გურამს. ეს საუბრობდი თუ არა, ხო? ყველა საიდუმლოს. დედასაც და მამასაც, ხო? უფრო მამას, დედას ნაკლებად. დედა უფრო ჩემი ძმის მესაიდუმლე იყო და მე მამას უყვებოდი და მამას რო უყვებოდი, აუცილებლად ისეთ რჩევას მაძლებდა, რომელიც ძალიან ამართლებდა თუ გავითვალისწინებდი. ხო, ითვალისწინებდი? აუცილებლად. აუცილებლად. ეს შემთთვის მარტო мама არ იყო, ეს შემთთვის იყო მეგობარი. მეგობარი, უახლოესი მეგობარი. თან მანა კიდე ის იყო, რომ ძალიან მომწონდა. აჰა. ძალიან მომწონდა ვიზუალურად. აი, ჩემი კულტი იყო გურამი. ეს კაცობის მეგობრობის ურთიერთობის, ნუ კომპოზიტორებაზე აღარ ამაკ ლაპარაკი. ყველაფერში ჩემთვის სამაგალითო. სამაგალითო იყო, ხო? ნამდვილად. აი ამას აქვს ჩემო ძვირფასება ალბათ. ნუ ხა მე ვის რა უნდა ვასწავლო, მაგრამ ზოგადად ხშირად გვაქვს ხოლმე გადაცემები თაობიდან თაობაზე, ხშირად გვაქვს გადაცემები მამაშვილობაზე, დედაშვილობაზე, თაობებს შორის ურთიერთგაგებაზე და საუბრებიდან გამომდინარე ალბათ ყველა მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ბავშვს თითის ქნევით და მითითებებით და 24 საათის შენიშნებით იმპერატიული შეიძლება, არ შეიძლება, როგორც ჩვენ ვიქცევით, ისე მოიქცევიან ბავშვებიც. ნამდვილად. და ეს არის თამუნას და გურამ ზვანელის არაჩვეულებრივი მაგალითი. და ეხლა ვისთანაც გაქვს ურთიერთობა, мамас მეგობრების შვილებს გულისხმობ და შვილიშვილებს, აი ეს ხო გრძელდება. ეს მინდა გითხრათ. ამ კაცებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ჩვენ ყოფილიყავით ერთმანეთთან ძალიან ახლოს. ჩვენ ერთმანეთს ვეძახით ბიძაშვილებს. ბედნიერება. და ისინი ჩემთვის არ არიან მამაჩემის ამხანაგის შვილია, ესე არ. თუნდაც ესეს კარგად ჟღერს, მე მიყვარს. აი მამას მეგობრის შვილი, დედას მეგობრის შვილი. მაგრამ ოჯახის წევრები არიან. ოჯახის წევრები არიან. მე იმათგან არაფერი დამალული არ მაქვს, არც იმათ ჩემგან. ჩვენ ყოველთვის ერთმანეთთან ვურთიერთობთ. ვცდილობთ რომ შევიკრიბოთ, ეხა კი ესეთი დრო მოვიდა რომ რაღაც ყოველას ის, მაგრამ მაინც ვცდილობთ და ძალიან მიყვარს ისინი. აი და მათაც ძალიან უყარხარ. ძალიან დიდი მადლობა თამუნა. აი ასეთი იყო გურამ ზვანელი, თუმცა გურამ ზვანელის შესახებ
ურთიერთობებზე შემოქმედებაზე უსასრულოდ შეიძლება საუბარი, უბრალოდ დღევანდელი გამოშვებისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. თამონა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და გურამის გახსენებისთვის და ჩემ მომეცით საშუალება, რომ აი ეს ტკბილი მოგონებები გამეზიარებინა მაყურებლისათვის. დიდი მადლობა გურამ ზვანელი, ახსოვდა, ახსოვს და ეხსომება მომავალთაობებს და ეს ის კომპოზიტორია, რომლის შემოქმედება დროს გაუძლებს აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა თამუნა. თქვენს დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, ვინც გვიყურეთ და გვისმინეთ. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.